შენდობას ვითხოვ მოკლედ ყველასაგან რაღაცა ისეთი ხარვეზი შეექმნა ტელეფონს და აღარ მასაკნა ანუ აღარ გადიოდა მასში რეჟიმში და ინტერნეტის პრობლემა შეექმნა და ამიტომ ახლინა ჩავრთე და ვისაუბრებ ისევ ხელახლა მომიწევს ამაზე საუბარი მოკლედ როგორც გითხარით მოკლედ ერთი ამბავით მინდა ერთი ამბავი მინდა მოგიყვეთ და ამ ამბით მინდა დღევანდელობას დავაკავშირო დღევანდელ ჩვენ ყოფანას დავაკავშირო გარკვეული საკითხები იყო ესეთი ისე კომუნისტების დროს ხდებოდა ესეთი ამბავი რომ იცოდეთ ყველამ ესე იგი იყო სკოლის დირექტორი ისეთ რომ კომუნისტების დროს ამ ბოლშევიკური რეჟიმის დროს იდეოლოგია იყო ათეისტური და ათეისტები იყვნენ მოკლედ ათეისტები მართავდნენ და ათეისტური იდეოლოგია მართავდა იმ დროისათვის მოკლედ საბჭოთა კავშირის ამ ტერიტორიას და იყო ესეთი სკოლის დირექტორი იყო ერთი ათეისტი ადამიანი იყო და რომელთანაც მივიდა ერთი ადამიანი წარმოსადეგი ისე იგი შარვაკოსტო კარგად გამოწყობილი ადამიანი ისე იგი ჭკვიანის სახე ჰქონდა ძალიან ისე იგი ლამაზად ლაპარაკი უყვარდა თითქოს ისე იგი ძალიან მომხიბლავი იყო მისი საუბარი მისი ტონის თითქოს და მოსაწონი იყო ასე რომ ვთქვა და ამ თითო დეტალს რაზეც ახლა მე გესაუბრებით აბა დაუკვირდი ყველანი ამციე ყველა დეტალს რომ ესე წარმოსადეგი ისე იგი ადამიანი რომელსაც დამაჯერებლობისთვის ის ლამაზად იყო ჩაცმული რაღაცა თითქოს ესეთი სიჭკვიანის ისე იგი სახე ქონდა ჭკვიანის სახე ქონდა რაღაცნაირად და მივიდა ამ დირექტორთან და მოკლედ სთხოვა რომ მას დაერთმო სკოლის დარბაზი სკოლის სააქტო დარბაზი შეხვედრებისათვის რომ შეხვედროდა ბავშვებსაც სკოლის ბავშვებსაც და ამასთან ერთად მოკლედ შეხვედროდა ასევე მშობლებსაც და მასწავლებლებთანაც ჩაეტარებინა მათ ეს იყო რელიგიური ორგანიზაციიდან ასე დაასახელა რომ მე ვარო რელიგიური ორგანიზაციიდანო ისე და ამიტომ აქ უარი მიიღო რა თქმა უნდა ათეისტური ამ წყობის იმიდან რა ქვია დირექტორისგან რომ არა როგორ შეიძლება არ შეიძლება ეს რომ ჩვენთან ეკლესია და სახელმწიფო გაყოფილი არის და არ შეიძლება მოკლედ რაიმე ისე რელიგია და რელიგია დაუშვებელია სკოლებში და ანუ მოკლედ კანონი და ეს მოუყვანა ფაქტორები რომლითაც მოკლედ და ესე იგი უარი რაზეც დაამყარა მან საკუთარი უარი მაგრამ ამ ადამიანმა უცებ დაიწყო გადარწმუნება აი დაუკვირდით ამ მომენტსაც წარმოსადეგი ადამიანი რაღაცა ლამაზად ჩაცმული რაღაც ისეთი ჭკვიანი სახით და რომელსაც აქვს მერე ისე იგი თანხაც მივიდა და ეუბნება რომ აი მე მოკლედ კონვერტში გახვეული ისე იგი ფული გადასცა მას და შემდეგ უთხრა რომ აი თუ კი ის დართავდა ამაზენებას მას წაიყვანდა ვთქვათ იქ დასავლეთში ანუ ევროპაში ევროპის ქვეყნებს მოატარებდა მოკლედ რაღაცნაირად განათლებას კიდე მიაღებინებდნენ იქ დამატებით ანუ ბევრი რაღაცები დაპირდა თუ კი ის ამ ისე იგი ამ გარიგებაზე წამოვიდოდა და ну მოკლედ ადამიანი ადამიანია და ისიც ისე იგი უკვე რაღაცა მისი სიმყარე ამ იმისა რა ქვია გადაწყვეტილებისა რომ არა არ შეიძლება და უცებ მოიკლო და დათანხმდა ამ ყველაფერზე რომ მოკლედ შეიძლება რომ შესულიყო და დაეთმო დარბაზი მისთვის და აი როდესაც უკვე რომ გადაწყვიტა რომ უნდა ისე იგი წასულიყო ეს ადამიანი და შეთანხმდნენ უკვე ამ დროზე დღეზე როდის იქნებოდა და რა ფორმით იქნებოდა ეს შეხვედრები გასვლის დროს როდესაც უნდა გასულიყო უკვე გასვლას აპირებდა კითხა უბრალოდ ამ დირექტორმა რომ რომელი იმიდან ხართო რელიგიური საზოგადოებაა რომელი ორგანიზაცია თქვენი და ამან უთხრა რომ ჩვენ ვართო სატანისტებიო აი წარმოიდგინეთ ამ ადამიანმა ამ ადამიანმა რომელიც ათეისტი იყო და არც ღმერთისა წამდა ზოგადად და არც ბროტის არ წამდა როდესაც გაიგო რომ ეს ადამიანები იყვნენ სატანისტები და ისინი აპირებდნენ მისვლას და ისე იგი ჩატარებას რაღაცას ბავშვებთან და ახალგაზრდებთან და მათ მშობლებთან ამ ადამიანმაც კი უარი განაცხადა ამ ყველაფერზე დაუბრუნა უკან ეს თანხა და ისე იგი გაუშვა ის ადამიანის სკოლიდან და მოკლედ უარით გაისტუმრა. აი ახლა აი ეს მომენტი რომელიც მე დღეს მოგიყევით, რატომ მოყევით ეს ამბავი რომ დღევანდელობასთან მინდა დავაკავშირო ეს ყოველივე და აი ავიღოთ ახლა მე პირდაპირ ვიტყვი ამ ყველაფერს შეიძლება ვინმეს არ მოეწონოს ეს, ვიღაცამ ჩათვალოს რომ მე შეიძლება
ისე იგი, არ ვიცი პოლიტიკაში ვერევი თუ იმაში ვერევი, მე ეს ნამდვილად არ მაწუხებს. მე იმ საკითხზე გაგესაუბრებით ახლა, რა საკითხით საეკლესიო საკითხს ისე იგი უკავშირდება. მინდა გესაუბროთ ესეთ ორგანიზაციაზე, რომელიც არის აი გირჩს რო ეძახიან, ხო? ეს არის რელიგიური ორგანიზაცია. ეს პირდაპირი გაგებით რელიგიური ორგანიზაციაა და როგორი ორგანიზაცია, ნახეთ, აი რო დაუკვირდეთ, ყველაზე წმინდა და ყველაზე მთავარი, რაც ჩვენ გვაქვს ეკლესია და ეკლესიის იერარქია და სამღვდელოება, ამისი რა ხდება, იცით? აი ამისი გაშარჟება ხდება. ადამიანები, რომლებიც აი ამ მოკლედ ამ იმაში არიან, ამ საზოგადოებაში არიან და ამ რელიგიურ ორგანიზაციაში არიან გაწევრიანებულები, აი ესე, როგორც იცით, ისინი მოკლედ სამღვდელო ხარისხებს არიგებენ და ჩვენ ახალგაზრდებს ურიგებენ სამღვდელო ხარისხებს, რომ ისინი მოკლედ ჯარიდან დატოვონ და აი და არის საკითხი, მეორე საკითხი ყველაზე მთავარი, სადაც ისინი აი ამ ისე იგი მსუბუქი თუ მძიმე ნარკოტიკის ლეგალიზებას და მათ კულტივაციას, ანუ გაყიდვას, ვაჭრობას მათით მოკლედ რაღაცნაირად უჭერენ მხარს და რა მინდა რომ თქვა, რომ აი ბოროტი სული ყველანაირად ცდილობს, რომ ადამიანი გაუბედუროს. ყველანაირად ცდილობს გაუბედუროს და დააკარგინოს ის, რაც ამ ადამიანს გააჩნია. და საიდან მოულის ადამიანს, აი ყოველთვის ცდილობს, რომ როგორმე წაგაქციოს. თუ შენ ძლიერი მხარე გაქვს, რომელიმე მხარე, დავისთავად ხო, რომელიმე ძლიერი მხარე გაქვს, იქიდან არ მოგივლის შენ. და ყველაზე ისეთი მხარე, რომ სუსტი მხარე რომელიც გაქვს ადამიანს, ზუსტად იქიდან მოულის ხოლმე და იქიდან იწყებს ის შემოვლას და დაცემას ადამიანის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვიყვეთ ამ ყველაფერთან ყურადღებით, მეხუთე. აი წეღან შემთხვევით არ მოხდი. ანუ არ ვისაუბრე ამ საკითხზე. თითქოს აი ამ ადამიანებმა შეძლეს, რა სიცი, ყალიბდებიან ისეთ ესე რა თქვა და ძალად, რომლებიც რაღაცა ისე ჭკვიანურად ლაპარაკობენ, შეუიარაღებელი თვალით, რომ არ იცნობდე და რომ არ იცოდე ადამიანი, ისე იგი იტყვი, რომ რაღაცა, ისე იგი რაღაცა საკითხებს თითქოს უყურებენ ისე, რომ დაგაფიქრებს ადამიანს რაღაც, მაგრამ აი ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ბოროტი სული ზუსტად აი ასე ახერხებს ადამიანებთან მიიტანოს ის, რაც მთავარია მისთვის მისატანი. ანუ როგორმე იმ ადამიანის გულთან მივიდეს და მერე ამ გულში თვითონ ის შხამი, რომელიც აქვს, ის შხამი აუცილებლად უნდა ჩაიტანოს და ჩადესოს. რა თქმა უნდა, ესა და ანუ რომ მორწმუნე ადამიანთან ბოროტი სულმა, როდესაც უნდა რომ ისე იგი რაღაცა დასცეს ადამიანი, ხო, იყენებს მისთვის, ანუ მარტო თვითონ კი არ ბრძოლობს, ადამიანების ხელით ბრძოლობს. აი ადამიანებს იყენებს ამაში და ხშირად ამ დასაყრდენს ისინი პოულობენ ეკლესიაშიც. ანუ საეკლესიო, ეკლესიურ ადამიანებშიც პოულობენ და ახლა რა ტენდენციასაც ვატყობ მე, ხო, ესენი გადასულები არიან, ეს ორგანიზაცია, რელიგიური ორგანიზაცია, გადასულები არიან იმისკენ, რომ სასულიერო პირებთან, ერის ადამიანებთან, ეკლესიაში არსებულ ადამიანთან, რომელთა ჯერ კიდევ მყარი რწმენა არ გააჩნიათ და მყიფი არის მათი რწმენა, აი მათზე რომ იმოქმედონ და მათზე ზემოქმედება რომ მოახდინონ. არადა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ რომ აი ამ ყველაფერს კარგად უყურებდეთ და ხიზლად ვიყვეთ, გამიგეთ, ხიზლად ვიყვეთ ამ ყველაფერთან, რომ ეს არის ძალიან საშიში რამ. ძალიან საშიში რამ არის და აი მე გეტყვით ახლა უბრალოდ, რომ რაზეა მისაქცევი ყურადღება, მთავარი ყურადღება რაზეა გასამახვილებელი, რომ აი ეს ნარკოტიკთან დამოკიდებულება, ხო? აი მე მათ მინდა უთხრა, რომ შეიძლება ადამიანი იძახდე რაღაცას, რომ ისე იგი რაღაცა ცუდია, რაღაცა ცუდია და შენ თვითონ არ აკეთებდე ამას. მაგრამ ანუ თვითონვე აკეთებენ ამას, გაიხსენეთ, აი თვითონვე ამაში არიან ჩართულები და თვითონვე ამის პროპაგანდას თვითონვე ეწევიან. და მეორე კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, რომ გვაკარგინებენ სახელმწიფოებრიობის განცდას, გვაკარგინებენ სამშობლოსადმი ჩვენს დამოკიდებულებას, ამიტომ რომ ჩვენი ახალგაზრდები, რომლებიც დღეს ჯარში არ მიდიან, ეს ნიშნავს, რომ მათ, ისე იგი, ანუ სიყვარულის, ქვეყნის სიყვარული ძნელად თუ გააჩნიათ მათ. გამიგეთ, ანუ აი ჩვენ ყველანი ვიძახით, რომ უამრავი საფრთხის წინაშე ვდგევართ, ხვალდაზე აი ქვეყანაში რამხელა ორომტრიალი მიდის იმისი, რა ქვია, ჩვენს გარშემო შეხედეთ, სულ ომი არის ყველგან. კიდევ რომ იყოს ასეთი და ჩვენც რომ მოგვიწიოს, როგორც 2008 წელს ღმერთმა დაგვიფაროს, ვინ შეიძლება გამოვიდეს ხვალდაზე და ვინ შეიძლება საკუთარი ქვეყნის დასაცავად დადგეს? ანუ ადამიანები ისინი, ვინც
გაურბიან თქვათ, ანუ საკუთარ სამშობლოს ემსახურონ ეს ადამიანები ხო და იცით თითქმის ესე იგი 70 100 000-მდე არის ასული ახალგაზრდების რიცხვი, რომელთაც სასულიერო პირის წოდება მიიღეს იმის გამო, რომ მოკლედ არ წასულიყვნენ ჯარში და არ მომსახურებოდნენ საკუთარ მოკლედ ანუ ქვეყანას და ანუ რა მინდა ვთქვა, რომ აი მცდელობა არის ამის, აი ძალიან დიდი მცდელობაა და მინდა რომ არ დაიბნეთ თქვენ ყველანი. არ დაიბნეთ იმაში, რომ ისინი აუცილებლად გამოიყენებენ აი სასულიერო პირებს, ან ვიღაცას მათთან ერთად ისაუბრებენ, ერთ ენაზე ისაუბრებენ და ამიტომ მინდა რომ ამაზე ანუ არ დაბნევა არ მოხდეს ჩვენი, რომ ის რაც არის ცუდი, იმას დავარქვა თუ არის ცუდი. ის რაც არის ბოროტისა, ის უნდა იყოს ბოროტისა. რაც არის ტყუილი, ის უნდა იყოს ტყუილი და არ უნდა შევცდეთ ჩვენ ყველანი და არ უნდა რაღაცნაირად მოვდუნდეთ აქედან გამომდინარე. იმიტომ რომ ეხლა წარმოიდგინეთ უბრალოდ მე ჩემი ვიღაცას რომ უნდა პირობითად ვიძახი ჩემი სახლი. ჩემი სახლი რომ ვინმეს უნდა რომ წაიღოს, ეხლა ვიცის რომ ხმლით რომ მოვიდეს ჩემთან და ძალით გამოგდება და მიწყოს, მე მას არ დაუთმობ ამას. მაგრამ აბა დაუკვირდით ერთ რამეს, თუ კი ის მე შემომიტანს, აი თქვა შემოიტანს ოჯახში მაგალითად იქ და ისე იგი ჩემს ქვეყნის სიყვარულს დამაკარგინებს, თქვა იქ რა ვიღებ და ადამიანი მარიხუანის მოხმარებას დაიწყებ, ადამიანი უკვე გონებრივად ანუ უძლური ხდება შემდეგ, ანუ თავისთავად შევძლებ მე მის სახსას დავეპატრონო და ყველაფერსაც დავეპატრონო, იმიტომ რომ ადამიანი თუ გამოფიტე შინაგანად, მას უამრავ შეცდომას დააშვებინებ შენ. ამიტომ ჩვენი ეს დამოკიდებულება უნდა იყოს ძალიან ჭკვიანური და სწორი უნდა იყოს. მე ხომ ჩვენ მათ უნდა აი როგორ გითხრათ, უნდა აი უნდა ვეუნებოთ, რომ გიცნობთ ვინც ხართ თქვენ. საიდანაც არ გინდა მოუაროთ, იქიდან თუ აქედან ჩვენ გიცნობთ ვინ ხართ და რა სულისკვეთების მოკლედ ადამიანები ხართ. აი რა მინდა თქვა, რომ ესე იგი გაიგივება არ უნდა მოხდეს რაღაცას. თქვენ რომს დაინახოთ სასულიერო პირი მათთან, თქვენ რომს დაინახოთ სასულიერო პირი, ანუ ადამიანები, რომლებიც თქვათ ეკლესიის წევრები იყვნენ და ის ადამიანები რაღაცა მათთან საერთო ენას, საერთო ენის გამონახვას ცდილობენ, ხო? თქვენ აუცილებლად უნდა ანუ სწორად დაინახოთ ეს საკითხი, რომ ეს არის ანუ შეცდომა არის ეს ყველაფერი. გაიხსენეთ ერთი რამ გახსოვთ, აი ხშირად ასეთ ადამიანებს როგორი რაღაცა აქვთ ხოლმე, იცით? იმაში არის, გახსოვთ საქმე მოციქულთაში, როდესაც პავლე მოციქული შედის ერთ-ერთ ქალაქში, დაბაში, როდესაც შედის, იქ არის ერთი მისანი ქალი. მისანი ნიშნავს მკითხავ ადამიანს, ანუ ბოროტის სულის მქონე ადამიანს ნიშნავს და მოკლედ რო დაინახავს პავლე მოციქულს და მასთან ერთად მის მოწაფეს, ხო, გამოეკიდება უკან და თითქოს რას აკეთებს, ნახეთ, თავისი ისე იგი მისი ეს საქმეები უფრო ლეგალური რო გახდეს და ხალხმა რომ დაიჯეროს მისი და დაიჯეროს მისი, ძალიან ნახე რა სიძახის ეს ადამიანი რომ იყვება უკან. ანუ ეს ხალხიო ღვთის მონები არიანო, რომლებიცო გახარებენო თქვენო, ისაო ჭეშმარიტებას გახარებენ ესენიო და ნახეთ პავლე მოციქული რასეოვნებ, თითქოს ეს ადამიანის წორ სიძახის რომ ნამდვილად პავლე მოციქული შედიოდა რომ ეშმარიტება ექადაგა და ანუ მართლა მონები იყვნენ ეს მოციქულები ღვთისა, მაგრამ მათი პირით არ მიიღო ეს. მათი პირით დიდება არ მიიღო, ამ მისანი ქალის პირით დიდება არ მიიღო და ანუ შენი ხოტმის შესხმა არ გინდა და მე შეუტრიალდა და უთხრა რომ პირი დაიყავო, ანუ დადუმდიო, პირი დაიყავო და იმ წუთში მოკლედ მას ისე იგი ეს თუ ისე იგი ენა ჩაუვარდა და მას მერე ის უკვე მისნობით ანუ თავის საქმიანობას ვეღარ აგრძელებდა. და ანუ ნახეთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ნებისმიერ შემთხვევაში, რომ ადამიანები, რომელთა სულისკვეთებაც არის ისე იგი ანტიქრისტიანული, ადამიანები, რომელთა სულისკვეთებაც არის, რომ ცოდვის ლეგალიზება მოხდეს, ადამიანები, რომლებიც არ უფრთხილდებიან ჩვენ შვილებს, რომლებიც ანუ პირდაპირ იძახიან, რომ ესე იგი უნდა მოხდეს, არ ვიცი ახლა რანაირად შეიძლება. მე სოფელში ვარ, აი სოფლებში მსახურობ და აქაც ქალაქში და მე გეტყვით, იცით რამხელა პრობლემა ამისი? მშობლები აი მოდიან და მოდიან უამრავი მშობელი იმის გამო, რომ მათი შვილები მოიხმარენ მარიხუანას და უკვე ესე იგი ფსიქიკური პრობლემები აქვს დაწყებული. ფსიქიკური პრობლემები აქვს ჩექმნილი და არა მხოლოდ ფსიქიკური პრობლემები აქვს, საერთოდ უუნაროები გახდნენ.
ადრე რომ შრომაში ეშველებოდნენ საკუთარ ოჯახის წევრებს და მშობლებს, ზოგი ხნიერ მშობელს ესე იგი ეშველებოდა და გვერდში უდგა, ამასაც კი ვერ აკეთებენ. ანუ ისეთი, ანუ მე ამის თქმა მინდა რომ ნახეთ როგორ არის, მე რითი წამართმევ მე ჩემსას და რითი ისე იგი თუ არ მოხვალდა ძალით არ წაიღებ ჩემსას, თუ ამ ფორმით შეიძლება წაიღო ჩემგან ეს ყოველივე, მიხდი, თუ კი ადამიანს რაღაცა ცნობიერებას და გონებას აურებ. და ამიტომ აი ეს ამ ადამიანები თითქოს ალაპარაკდნენ ეკლესიაზე, ალაპარაკდნენ თითქოს პატრიარქზე, რომ ისე იგი აი რაღაც ეკლესიის როლზე და მნიშვნელობაზე საზოგადოებრივ ცხოვრებაში. და ამიტომ მინდა რომ თქვენ იყვეთ, ფხიზლად იყვეთ, გამიგეთ. ამიტომ რომ თითქოს გარეგნულად რო შეხედა მართლა გეოვნებით, აი წეღა რო ამბავი მოყევი იმის მსგავსად, ჭკვიანებად ჩანან, თითქოს რაღაცა ისე იგი მართალ სიტყვებს იძახიან სხვებისგან განსხვავებით, ანუ სხვებისგან განსხვავებით რაღაცა თითქოს უფრო მეტად ისე იგი. და ყველა ტელევიზიაში ახლა რასაც ვაკვირდები, ეს წამყვანი ტელევიზიები რო არიან, ყველა ტელევიზიაში ისეთი აი ყოველი ძალიან ხშირი სტუმრები არიან. და ნუ მოკლედ, ანუ საბოლოო ჯამში თითქოს აი ყალიბდებიან ესეთ რბილ ძალად, დაახლოებით რბილ ძალად, რომლებიც მოკლედ რაღაცა ცდილობენ, რომ თავისას მიაღწიონ, ესე რომ ვთქვათ, აი თავისას მიაღწიონ და სულაც რომ არ ეპიტნავებოდე და სულაც რომ ანუ იმაში იყვნენ ეკლესიასთან და ეკლესიურ სწავლებასთან, აი ამასაც იყენებენ, ამის თქმა მინდა. და იყენებენ არა მხოლოდ ამას, არამედ სასულიერო პირებსაც გამოიყენებენ. და არის უკვე ამის შემთხვევები, როდესაც ისე იგი, როდესაც რამოდე, ანუ სასულიერო პირები გამოიყენეს და სასულიერო პირებით აპირებენ საკუთარი აზრების ლეგალიზებას, რომ შემდეგ აი ისე თითქოს ეკლესიასთან ეს ადამიანები ახლოს არიან და ეკლესიასთან არიან და ამასთან ერთად ისინი თავის შხამს, ესე რომ ვთქვათ, აი მართლა შხამი არის ეს, რომელიც მათ შემოაქვთ მოკლედ საზოგადოებაში, ცდილობენ რომ მოკლედ გაამრავლონ. და თან რა არის იცით, აი საზოგადოების სახელით საუბრობენ, ანუ გვაჩვევენ თითქოს ადამიანის ყური ეჩვევა, რომ საზოგადოების სახელით გველაპარაკებიან. და იცოდეთ რომ არ გაიგივოთ საზოგადოებრივ, ანუ ამ აზრებთან არ გაიგივოთ საკუთარი თავი და არ თქვათო, ანუ ჩვენ უნდა უთხრათ რომ საზოგადოების სახელით არ უნდა ისაუბრონ. და ან სტუნდაც იმ სასულიერო პირებმა, რომლებიც მათთან მოკლედ რაღაცა ისე იგი ურთიერთობაში შევლენ, იმათმა არ შეიძლება თქვენ არ ჩათვალოთ რომ ისინი ეკლესია, ანუ ეკლესია არიან და ეკლესია არ იგულისხმოთ მათ უკან, იმიტომ რომ ეს არის მათი კერძო აზრი და კერძო ისე იგი აზრები არის, რომლებიც მათ გააჩნია და ისინი ამას მოკლედ აკეთებენ. ეხლა ერთ რამეს საკითხზეც მინდა რომ აი რომ იცოდეთ უბრალოდ, რომ სასულიერო პირებაზე როდესაც არის, ან ეკლესია შობს, ნახეთ აი ხშირად გვეშლება ჩვენ, ეკლესია შობს და აკურთხებს წმინდანებსაც. ანუ ეკლესია რო არსებობს, ამიტომ არსებობენ წმინდანები, გამიგეთ. და ამიტომ არსებობენ მე სასულიერო პირები და არა ჩვენ ვქმნით ეკლესიას, მიხდით. ხშირად ადამიანს გონია რომ მე ვქმნი ეკლესიას, ანუ წმინდანებმა შექმნეს ეკლესია. ეს ასე არ არის, მიხდით. ეკლესია ღვთის მისტიური, იესო ქრისტეს მისტიური, ანუ საღვთო სხეული არის ეს. ამიტომ და სულიწმიდის მადლი მოქმედებს მასში. ამ სულიწმიდის მადლის მოქმედება აყალიბებს და ეს სულიწმიდის შობს წმინდანებს. ეს სულიწმინდის მადლით იკურთხება ყველა სასულიერო პირი და არა პირიქით, უბრალოდ ჩვენ არ ვქმნით ეკლესიას. და ამიტომ ნახეთ როგორ არის, ჩვენი ნებისმიერი საეკლესიო პირის ცოდვა, ეს არ არის ეკლესიის ცოდვა, ეს არის ეკლესიის წინააღმდეგ ჩადენილი ცოდვა არის. ამიტომ აი თუკი თქვენ დაინახავთ ვინმე, აი ამაზე მინდა გესაუბროთ, რომ თუკი ვინმე დაინახავთ რომ სასულიერო პირი შეიძლება რაღაცა შეიძლება არ საუბრობს ისე როგორათაც, ანუ შეეფერება მას, ან ისე იგი ტელევიზიით აჩვენებენ რაღაცას, რომ იქცევა ისე როგორათაც არ უნდა იქცეოდეს, ხომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გახსოვდეთ რომ ეს არ არის ეკლესია. ანუ ეკლესიის წინააღმდეგ არ განეწყოთ, აი ეკლესიის წინააღმდეგ არ განეწყოთ და ამ მადლის წინააღმდეგ არ განეწყოთ.
იმიტომ რომ დღეს ზუსტად ეს არის ტენდენცია არის ამაში მივხვდით რომ აი სასულიერო პირის უკან ესევე ცალსახად ერთი გაგებითი გულისხმონ უკვე ეკლესია რომ ადამიანები განაწყონ ეკლესიის მიმართ მოკლედ ცუდი განწყობა რო ქონდეთ და სასულიერო პირის აზრი უნდა იცოდეთ რომ ეს არის მისი კერძო აზრი ეს არის მისი კერძო აზრი და ამიტომ ფხიზლად ეყავით გონიერად ეყავით რომ შეძლოთ გარჩევა ტყუილისა და მართლისა სიკეთისა და ბოროტისა ხო ხედავთ როგორი დრო დგება ძალიან ცუდი დრო დგება სადაც უკვე გარჩევა იქნება რთული ვინ ანუ ეს გარჩევადობა არის უკვე რთული რომ სადაა ჭეშმარიტება და სად არის ტყუილი სად არის ჭეშმარიტება სად არის სიცრუე სად არის სიკეთე და სად არის ბოროტება ძალიან ძნელი დრო დაგვიდგა იმისა რომ ამის გარჩევა მოკლედ შეძლო ადამიანმა და ამიტომ აი ძალიან აი ესეთი ტერმინია ხოლმე აი რაღაც ისეთი რომ აი კურნალი ჭირდებათ ცოდვილებს ცოდვილებს ჭირდებათ კი რა თქმა უნდა ცოდვილებს ჭირდებათ მკურნალი ესეა მაგრამ შენ როდესაც ამ ადამიანებთან ურთიერთობ აი ჩვენ თქვათ როდესაც მაგ ადამიანებთან ურთიერთობ ჩვენ ჩვენი სათქმელი უნდა უთხრათ მათ უნდა უთხრათ რა იცი რომ ისინი რასაშავებენ და როდესაც შენ მათ არეუნებ იმას რომ ესენი რაღაცას აშავებენ ეს უკვე დანაშაული არის არ შეიძლება ადამიანი განკურნო იმით რომ სიმართლე და ჭეშმარიტება არ უთხრა შეუძლებელია არ უთხრა ადამიანს ჭეშმარიტება რომ ის სცდება რომ ნარკოტიკის მოხმარება და აბა გაიხარ იმ მართლა გეუნები ძალიან სავალალო მდგომარეობა აქვს დღეს შეიძლება ვიღაცა ფიქრობს რომ თქვენ არ გიხებათ ეს მაგრამ ქუჩაში გადით და ნახავთ უბრალოდ ახალგაზრდები ჩვენი შვილები და ახალგაზრდები რით არიან დაკავებულები და იმ კანონმა რომელიც მივიღეთ ამ ნარკოტიკის ისე იგი ლეგალიზაციის რა სავალალო შედეგამდე მიიყვანა ჩვენი ესეთი მცირე ქვეყანა რომელიც გვაქვს და ამის ინიციატორები ზუსტად არიან აი ეს ადამიანები რომლებზეც მოკლედ ზემოთ ვისაუბრეთ და ამიტომ უნდა გვახსოვდეს დღეს ას ყველა სასულიერო პირს უნდა გვახსოვდეს დღეს რაც ჩვენ გვაქვს პატივი ღირსება რომელიც ჩვენ გვაქვს ეს ეკლესიის დამსახურება არის თუნდაც ვიღაცა რო განათლებით იწონებს თავს შეიძლება და რაღაცა სიჭკვიანით იწონებს თავს ეს ეკლესიის მიერ არის მიცემული იგივე ადამიანი რომ ეკლესიის წევრი არ იყოს დამიჯერეთ აი მე რო ეკლესიის წევრი არ ვიყო და მე არ ვიყო სასულიერო პირი დამიჯერეთ ამდენი ადამიანი თქვენ მე არ მომისმენთ მე ვერ შევძლებ იმას რომ თქვენ მისმენდეთ და ამდენი ადამიანის ყურადღება მიიპყრო ეს ეკლესიის მადლია სამღვდელო მადლის მოქმედება არის ეს და ამიტომ სასულიერო პირმა კი არ უნდა მიიწეროს ეს საკუთარ თავზე ამას უნდა გაუფრთხილდეს ყველა სასულიერო პირი რომ აი ესე იგი ამ თანაზიარებაში შესვლა რაღაცა ის და თავის მართლების პროცესში რო არის ადამიანი რო გაამართლოს რაღაცა რო აი ეხლა იმიტომ ელაპარაკა და როდესაც ახლა მიდიხარ შენ და ვიღაცასთან ისე იგი ტელევიზიაში დაждდები თუ პირად საუბარში საკუთარს ლანძღავ და საკუთარ პრობლემებზე ოჯახის პრობლემებზე შიდა პრობლემებზე შენ ელაპარაკები თუნდაც ეს პრობლემები იყოს არც არავინ იცის იქნებ შენი დანახული პრობლემა და სულაც პრობლემა არ არის მაგრამ შეიძლება პრობლემა თუ არის როდესაც შენ ეს საუბრები ადამიანს რომელიც შენი ანუ პირდაპირ ესე რომ ვთქვათ რომ მოწინააღმდეგე არის რომელიც ცდილობს აი იმას რასაც ეკლესია ცდილობს იმის საწინააღმდეგოს რო ცდილობს ადამიანი და საზოგადოება თუ რელიგია ანუ შეურაცხყოფს ფაქტობრივად ხო ანუ სამღვდელო ხარისხ შეურაცხყოფს სამღვდელო იერარქია შეურაცხყოფს როდესაც ამას ხედავ და შენ ამას არეუნები ადამიანს და საუბარში ყველაფერში რაღაცა ეთანხმები და თითქოს რაღაცნაირად ესე რომ ვთქვათ ისე იგი ჰარმონიული საუბარი გამოდის და თითქოს განსხვავებაც არაფერი არ არის შენსა და მას შორის ეს ძალიან ცუდი არის ეს არ არის სწორი და ამიტომ მე მინდა ვთქვა ასეთი რამ რომ მოდი მართლმადიდებლური სწავლება დავტოვოთ ჩვენ ნუ აი როგორ გითხრათ იცი ჩვენ ნუ შევყვნით მას მართლმადიდებლურ სწავლებას აქვს აი მართლმადიდებლობას და მის სამკურნალო თვისებები აქვს ისეთი რომ ადამიანს საოცრად კურნავს საოცარ შინაგან სიმშვიდეს ანიჭებს ამიტომ ამას ნუ დავაზიანებთ აი ამას უნდა გავფრთხილდეთ ჩვენ ყველანი რომ ეს არ დავაკარგინო ჩვენ ერს ამაზე მიდის ყველანაირი შეტევა მიხვდით თუ ანუ თუ რაღაცა აი მისახვედრად მე მგონი ძალიან მარტივი არის
რომ მართლმადიდებლური სწავლების რამენაირად, აი შეტრიალება, შემსუბუქება ან ზოგ შემთხვევაში გამკაცრება არიან ასეთი ადამიანები, რომლებიც უფრო მეტად ამკაცრებენ ამ, ასე რა ქვია, არიან სასულიერო პირები, რომლებიც შეიძლება უფრო მეტად რაღაცნაირად აუბრალოებენ ღვთისმცნებას და ჩვენს ქრისტიანები ზოგადად ბევრნი ვართ ასე რომ რაღაცა, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აი ეს ძირი რაც არის მართლმადიდებლობის, ის უნდა დარჩეს შეურყვნელი, იმიტომ რომ ის ჩვენ არ გვეკუთვნის. ის არის საღვთო და ეს ეკუთვნის მომავალ ქრისტიანულ თაობებსაც, რომელიც არის და ეს ეკლესიამ შემოინახა დღევანდელ დღემდე. ამიტომ ასე შეურყვნელი უნდა გადავცეთ ჩვენ მეორე, ანუ ჩვენ მომავალ თაობას, რომ ეს მაკურნებელი ძალა, სულიწმინდის მადლის მაკურნებელი ძალა მუდმივად იყოს მოკლედ ეკლესიის წიაღში და კურნავდეს ადამიანებს. აი ეს მინდოდა უბრალოდ, რომ აი ამაზე გაგვემახვილებინა დღეს ყურადღება და იცოდეთ, აი ყურადღებით იყავით ამასთან და მე ახალგაზრდებს მინდა მოგმართოთ ყველას, რომ ესე იგი ჩვენს ქვეყანას ჭირდებით თქვენ, თქვენი სწორი მოქმედება, თქვენი სწორი ესე იგი აზროვნება, თქვენი სწორი ესე იგი პატრიოტული სულისკვეთება, სამშობლოს სიყვარული, ოჯახის სიყვარული, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თქვენ გადაჩნდეთ ეს ყველაფერი და ესე იგი ნარკოტიკ მოხმარებული ადამიანები და რომელთაც გონება აქვთ არეული და დარეული, მათ აღარ შეუძლიათ არაფრის დაცვა, არც ოჯახის დაცვა შეუძლიათ, არც საკუთარის დაცვა, საკუთარი თავის დაცვა შეუძლიათ, არც თავის მიწა-წყლის დაცვა არ შეუძლიათ. ანუ ის რაც ვიღაცამ ვერ დააკეთა ძალადობით და ხმლით, დღეს ლამაზი მოქარგული ენით, ლამაზად ისე იგი რაღაცა ამიმებით, დაპირებებით და ისე იგი ნარკოტიკული საშუალებების ლეგალიზებისა და ამ ფორმით მოკლედ ცდილობენ, რომ აი ცნობიერება შეიცვალოს ქართველი ადამიანისა და ჩვენი ყველასა. და ამიტომ გაფრთხილდით ყველანი, აი გაფრთხილდით აუცილებლად, ამ ყველაფერს გაფრთხილდით და მოკლედ სიმშვიდე და დღეგრძელობა მინდა გისურვოთ ყველას, გელოცავთ ყველას სვეტ ცხოვრების დღესასწაულს, მეთმა დალოცვილი, გახარებული, დღეგრძელი გამყოფოთ ყველანი, შეგვეწიოს საუფლო კვართის ამოდიდეს სიწმინდის მოკლედ მადლი, რომელიც საქართველოში არის დავანებული და ღმერთმა ინება ამ ქვეყანაში, რომ ამხელა უდიდესი სიწმინდე, ეკლესიის სიმბოლო, ეკლესიის სიმბოლო ყოფილიყო მოკლედ ჩვენი ქართველი ერის, ესე იგი ესე რომ ვთქვათ, კუთვნილება ჩვენთან ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ეს სიწმინდე მთლიანად ეკლესიას, მსოფლიო ეკლესიას ეკუთვნის, მაგრამ ღვთის შეწევნით ეს უდიდესი სიწმინდე ჩვენთან არის, საქართველოში არის და ჩვენ ხარობთ და ჩვენ გვიხარია ეს ყოველივე და თვალინდელი დღე აი ამ დღესასწაულის აღნიშვნა არის და მეთმა შვიდები, ჯანმრთელები და დღეგრძელები გამყოფოთ ყველანი. ამინ. ამ შტოვის ყოველას